კურსულაკაურისა და ზუმის ერთობლივი პროექტი. წიგნების თაობა ახალგაზრდებს შორის კითხვის პროპაგანდას ისახავს მიზნად. დღეს პროექტის ფარგლებში ერთ-ერთმა მონაწილე გუნდმა სახელწოდებით იგრძენი წიგნის გულისცემა ქუთაისში ფლეშმობი მოაწყო. მსვლელობა აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან დაიწყო და ცენტრალურ მოედანზე გაგრძელდა. მთავარი მიზანი არის, რომ ახალგაზრდებში წიგნის კითხვის პროპაგანდა მოვახდინოთ. ამ მიზნით ქუთაისში ისეთი გრანდიოზული და საინტერესო ფლეშმობი გავაკეთეთ სახელწოდებით ქუთაისო იგრძენი წიგნის გულისცემა, რაც მოუწოდებს ჩვენს ქუთაისელ ახალგაზრდებს, რომ იგრძნონ მართლა წიგნის გულისცემა, შეიყვარონ წიგნი, იკითხონ ძალიან ბევრი წიგნები. ეს აქცია მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი თაობისთვის, რადგან წიგნს ცოტა არ იყოს დაშორებულები ვართ. იმედია, ეს ერთჯერადი აქცია არ არის, გაგრძელდება კიდევაც და სხვებიც შემოგვიერთდებიან. ჩვენ ვცდილობთ, რომ ახალგაზრდებს მივაწოდოთ წიგნები, რომლითაც შეძლებენ საშუალება ექნებათ იკითხონ უფრო მეტი.